ხანუღრებს კურიერს 9 საათზე ქაშმირის ახალი ვერსია და აპლოდისმენტები ლედ ზეპელინის ლეგენდარული გიტარისტისგან. ამერიკაში მოღვაწე ქართველი ჯაზ შემსრულებელი ცნობილი მუსიკოსების ყურადღების ცენტრში მოექცა. 4-წლიანი სასწავლო კურსის დასასრულს მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ბერკლის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთა საღამოს სამხატვრო ხელმძღვანელობაც სწორედ მას დაევალა. ლეგენდარული ჯგუფის ჰიტის განსხვავებული ინტერპრეტაცია 7000 კაციან დარბაზში პირველად შესრულდა. ქართველმა ჯაზ პიანისტმა გიორგი მიქაძემ ჯაზის და შოუ-ბიზნესის ცნობილი ვარსკვლავების წინაშე ქაშმირი მსოფლიოში ცნობილ ნოვატორ გიტარისტ დევიდ ფიუზინსკისთან და წარმატებულ ვირტუოზებთან ერთად შეასრულა. მიკროტონალური მუსიკის სტილში გადაწყვეტილი ქაშმირის ორიგინალურმა ინტერპრეტაციამ თავად ჯიმი პეიჯის, ბობ მაკფერინის და პროდიუსერების აღტაცება გამოიწვია. ყველაზე კარგი ალბათ ეს რაც მოხდა, შევხვდი ამ ადამიანებს, შევხვდი ჯიმი პეიჯს, რომელიც ბერკლის საპატიო დოქტორი გახდა და ჩვენ შევასრულეთ ქაშმირი, მიკროტონალური ქაშმირი ვარიაციები, რომელიც მას ძალიან მოეწონა, როგორც ვიცი. ქაშმირის განსხვავებული ვერსია ბერკლის კურსდამთავრებულთა ყოველწლიურ ცერემონიალზე შესრულდა, რომლის სამხატვრო ხელმძღვანელობაც პირველად ქართულ სტუდენტს დაეკისრა. ვარსკვლავური კონცერტის ორგანიზატორობისთვის გიორგი მიქაძემ გამოწვევა ბერკლის ადმინისტრაციისგან მიიღო. It's my pleasure to introduce to you and welcome to this stage legendary jazz pianist, composer and educator. Please welcome Miss Jerry Allen. Grammy's მფლობელი ვირტუოზი ჯერი ალენის საკონცერტო გამოსვლაც ქართულმა კურსდამთავრებულმა დაგეგმა. საღამოს სტუმარი ვარსკვლავების უმეტესობამ ბერკლის სტუდენტებთან ერთად დაუკრა. ჯერი ალენ, რომელიც არის ერთ-ერთი უდიდეს ჯაზ პიანისტი ქალი, ქალბატონი, მისი მუსიკის ორგანიზება დამევალა, რომელიც გულისხმობდა მუსიკოსების მოძებნას, ამ არანჟირებების გაკეთებას, გაორკესტრებას და ასე შემდეგ. საკმაოდ დიდი გამოცდილება მივიღე. 4 წლიანი ამერიკული გამოცდილებით და განათლებით გიორგი მიქაძე ხშირად მართავს კონცერტებს ამერიკის პრესტიჟულ დარბაზებსა და კლუბებში. კლასიკური მუსიკის, პოპის, ფანკის, R&B-ს და ექსპერიმენტული მუსიკის თანაბარი სიყვარული და ვირტუოზული შესრულება მუსიკოსების აზრით მას ყველა სტუდენტისგან გამოარჩევს. განსხვავებულ ჟანრებში ძალების მოსინჯვის პარალელურად ქართველი მუსიკოსი ხშირად უბრუნდება ეროვნულ მოტივებს. ქართული ხალხური მუსიკა გიორგი მიქაძის საავტორო მუსიკის შთაგონების წყაროა. გიორგი გამორჩეული პროფესიონალია და შეუდარებელი მუსიკოსი. მას ძალიან უყვარს საკუთარი სამშობლო და ეს იგრძნობა მის მუსიკაში. თუმცა გიორგი პირველ რიგში არის უნიკალური შემსრულებელი. ნებისმიერი ჟანრის, ჯაზის, ბლუზის, პოპის, ის ყველანაირ მუსიკას აერთიანებს საკუთარ თავში. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ გიორგი მიქაძე მოღვაწეობას და სწავლას ისევ ამერიკაში აგრძელებს. ამჯერად ქართველ მუსიკოს და ჯაზ შემსრულებელს ნიუ-იორკში ელოდებიან. 3000 აპლიკანტ შორის ის ერთადერთი მუსიკოსია, რომელმაც Manhattan School of Music-ისგან 2-წლიანი გრანტი და სამაგისტრო პროგრამაზე სწავლის უფლება მოიპოვა. ძალიან ბევრი იდეები მაქვს და ალბათ ამ იდეებს როცა გადავალ ნიუ-იორკში განახორციელებ, უკვე დაწყებული მაქვს მუშაობა ჩემს რამოდენიმე ახალ პროექტზე, რომელიც რა თქმა უნდა ეს უკავშირებს ქართულ მუსიკას ისევ და ისევ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი მთავარი წყარო. უკვე დაგეგმილია გიორგი მიქაძის საკონცერტო ზაფხული აგვისტოში საკუთარ ჯაზ კვარტეტთან ერთად ვაშინგტონის კენედი ცენტრში დაუკრავს.